ჩვენი ნაკრები ოლიმპიადის შესარჩევი ეტაპის მორიგ შეხვედრაში კანადას დაუპირისპირდება. Ჩვენ გვაქვს რეალური შანსი იმისა, რომ ვითამაშოთ ოლიმპიურ თამაშებზე. Პირველი შესარჩევი ეტაპის შეხვედრა, აი კადრებს თქვენ ახლა ადევნებ თვალს, ჩავატარეთ საბერძნეთის ძალიან ძლიერ ნაკრებთან და 11-10 წავაგეთ, ასე რომ სავსებით რეალურია, რომ ჩვენ ევროპის ოლიმპიურ თამაშებზე მივიღოთ მონაწილეობა. Უფრო მეტ დეტალს რა მოლოდინი უნდა გქონდეს ამის შესახებ ალექსანდრე ნიკოლაიშვილი გვეტყვის, რომელიც არის საქართველოს ხალბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ის ნიდერლანდებში იმყოფება ჩვენს ნაკრებთან ერთად. დილა მშვიდობის, მადლობთ, რომ გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან გვაინტერესებს თქვენი მოლოდინი, როგორი არის კანადას წინააღმდეგ ჩვენი შანსები და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ უშუალოდ ტურნირთან დაკავშირებით. ამ ტურნირზე მოგეხსენებათ, სუსტი მეტოქე არ არსებობს. დღეს ვეთამაშებით კანადის ნაკრებს თბილისის დროით 7:00-ზე და ფიქრობ საქართველოს ნაკრები დაამარცხებს კანადის ნაკრებს. იმიტომ რომ საბერძნეთთან ბრძოლა გვიჩვენა, რომ ჩვენი გუნდი დღეს მომზადებულია და დღეს აქ სულელა ელოდება ქართველებისგან მოგებას. მოგეხსენებათ, ეს ტურნირი ერთ-ერთი ძლიერი და სერიოზულია. ამ ტურნირს გამოეთიშა თურქეთის ნაკრები COVID-ის გამო, რადგანაც სამი მოთამაშე ინფიცირებული იყო და საერთოდ მოიხსნა თურქეთის ნაკრები. დღეს ყველა გუნდს მე შემიძლია გითხრათ, აქ შანსი მოხდეს 4-ეულში, 4 საუკეთესოში და შემდეგ ოლიმპიადაზე. ესეთ გუნდსაც წარმოადგენს საქართველოს ნაკრები. მე დავაზუსტოთ, მოდი, ინფორმაცია. ჩვენ უნდა გვეთამაშა გუშინ თურქეთის ნაკრების წინააღმდეგ, თუმცა თურქეთის ნაკრები COVID-ის გამო მოიხსნა ტურნირიდან, რაც ნიშნავს თუ არა იმას, რომ ავტომატურად ჩვენ გუშინდელ დაპირისპირებაში ჩაგვეთვალა ტექნიკური გამარჯვება. ეს ერთი კითხვა. და მეორე, უშუალო კონკურენტად ვის მიიჩნევთ თქვენ ჩვენს ჯგუფში? ჩვენი ჯგუფი არის, მაყურებლებს შევახსენებ, ბრაზილია, კანადა, საქართველო, საბერძნეთი, მონტენეგრო და თურქეთი იყო. მოგეხსენებათ, აქ არის მკაცრი რეგულაცია. ჩამოსვლის დღიდან ჩვენ უკვე გაფშინჯეს, ანალოგიურად ვართ ჩაკეტილ სისტემაში, ესე იგი ვართ სასტუმროში, სასტუმრო, საცურაო აუზი, არა გვაქვს უფლება გარეთ გასვლის, რადგან არ მოხდეს სპორტსმენების ინფიცირება. და ყოველ 5 დღეში ხდება ჩვენი შემოწმება. დღესდღეობით აღმოჩნდა, რომ თურქეთს აქვს ეს პრობლემა. ანალოგიურად ჩვენ მართალი არ ვეთამაშეთ თურქეთის ნაკრებს, მაგრამ ახალი წესით ეს ადრე იყო, როდესაც 10-0 გეთვლებოდა. ეს იმის გამო, რომ თურქეთი არავის არ ეთამაშება და არც ჰქონდა დაწყებული ტურნირი, ჩაგვეწერა 0 და ეს ყველა შეეწერება 0 და ამაში არაფერი ისეთი არ არის. და ჩვენთვის მთავარია დღესდღეობით დავამარცხოთ კანადის ნაკრები, შემდეგ ბრაზილიის ნაკრები და მძიმე თამაში იქნება მონტენეგროს. ჩვენ აჯგუფში ვართ. აჯგუფში აუცილებლია ჩვენ მესამე ადგილი უნდა დავიკავოთ, რათა ბეჯგუფიდან მეორე ადგილთან გვექნება ჩვენ თამაში და ეს მოგცემს საშუალებას, რომ 4-ეულში შევიდეთ. არა აქვს ჩვენთვის ახლა მნიშვნელობა მეორე ადგილს დავიკავებთ თუ მესამეს, იმიტომ რომ ბეჯგუფში თითქმის ყველა ერთნაირი სიძლიერის არის. დაახლოებით ვფიქრობთ, რომ ჩვენი მეტოქე იქნება ან ჰოლანდიის ნაკრები, ან რუსეთის ნაკრები. გასაგებია, წარმატებებს გისურვებთ. მთელი საქართველო ნამდვილად, აი ბოლო დღეების განმავლობაში წყალბურთის შესახებ საუბრობს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ოლიმპიური თამაშების ლიცენზიას მოვიპოვებთ. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ალექსანდრე ნიკოლაიშვილი, წყალბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, გვერდებოდა ნიდერლანდებიდან. დღეს ჩვენ ვითამაშებთ კანადის წინააღმდეგ, რაც უმნიშვნელოვანესია. ისე კი გეტყვით, რომ საერთო ჯამში პლეიოფში ითამაშებს 4 ნაკრები, ორი ჯგუფიდან გასული 4 ნაკრები და ოლიმპიადის საგზურს მიიღებს 4-დან 3. ასე რომ წარმატებები ჩვენს ბიჭებს.